ყველა სფეროში შეაღწია ამელბეკეთე გაკვირდება. კი, რამდენჯერმე გავუშვით, მაგრამ კიდე გავუშვებთ იმას და ეხლა გვაქვს ექსკლუზიური მასალები იმ ადამიანზე, რომელიც ფიქრობ რომ დროზე უნდა გატარდეს ზომები. დღეს ეხლა რო ავიღოთ ჩვენ აი მიგრანტების რაოდენობა ქართველების, აი სად არიან ყველაზე მეტად, ნუ აი ესპანეთის, უბრალოდ საბერძნეთის და იტალიის შემდგომ. Mi arıyoruz ya, albatta ertetti kolazı didi diaspora. Kavşuyun Amerika'yı şerte bu ştate. Şimdi Rusya'dan ertet. Amerika şiari sakma o didi diaspora sakartıyoruz. Da kaçso çeho, onda vizrun ot ime ebze da. Ağır es kaçsı kaçso. Verga vige imdre sahubrob dit pekburs tamaş yops. Nimase rakuya. Rogurças emzade ba mas master klasi satmış. Nimis master master champion misari. Yok mokvarulep şida. აი ეს კაცი რისთვის იწვის, ვერ გავიგებ, სულიერი საზდომის ეს ადამიანებს თუ ნაიხა ის რაც გააკეთა მან კიდე ერთხელ მერე. აი ამაზეც უნდა მიღებულიქთა ზომები. და LGBT აქტივობის სიმბიოზი ვეხილეთ ნიუ-იორკში. ერთ-ერთი კონფერენციის წმინდა ბართლომეს სახელობის ტაძარში, სადაც ბართლომე მოციქულის ხსენების დღეს 11 ივნის გამართა მსახურება პატრიარქ ბართლომეს პატივსაცემად. აღნიშნული ინფორმაციას ვაცნობით 13 ივნის გამოქვეყნებულ სტატიაში ორთოდოქს ქრისტიანიტის ვებგვერდზე. Ზედიზედ მეორე წელია ამერიკის ბერძნული მართლმადიდებლური არქიეპისკოპატის მეთაურმა არქიეპისკოპოსმა ელპიდოფოროსმა გადაწყვიტა კონსტანტინოპოლის პატრიარქ ბართლომეს სახელობის დღე აღენიშნა მანჰეტენის ეპისკოპალურ ტაძარში. წმინდა ბართლომე მოციქულის სახელობის ეკლესია აშკარად არის LGBT უმცირესობის მომხრე და 10 ივნის დიდ მწუხრზე ყველას უნდა გაევლო ჭყალებში პროგრესული სიამაყის დროშის ქვეშ, რომელიც ეკლესიის თავზეა მოთავსებული. ეკლესიის ვებსაიტზე ასევე განთავსებულია წმინდა ჯვრის სურათები, რომლებიც მკრეხელურად არის მორთული ცისარტყელას ფერებით და ასოებით LGBT. მეტიც, ამით ჩაანაცვლეს წარწერა იესო ნაზარეველი, ებრაელთა მეფე. კონსტანტინოპოლის იერარქების გარდა შეკრებაზე იმყოფებოდა ქართველი მართლმადიდებელი იერარქი, ამერიკაში ეპისკოპოსი, საბაც ამერიკის ბერძნული მართლმადიდებლური არქიეპისკოპატის მეთაურმა, არქიეპისკოპოსმა ელპიდოფოროსმა თავის გადაგებაში აღნიშნა. ჩვენ აღვნიშნავთ მსოფლიო პატრიარქის სახელობის დღესასწაულს, აქ სხვა ქრისტიანული თემების ეკლესიაში, რადგან მისი უწმინდესობა არის მსოფლიოობის განსაზღვრება. ის ჩვენი უფლის, ღმერთისა და მაცხოვრის, იესო ქრისტეს კვალდაკვალ, განუწყვეტლივ უახლოვდება მათ, ვინც მის წრესა და რწმენის ფარგლებს სილდება. მსოფლიო პატრიარქი ყველა ადამიანის სულიერი მამაა. ხვდებიან ამას ისინი თუ არა. სხვა ქრისტიანული ტრადიციიდან ნახსენებ ამ ეკლესიაში ყოფნა არის ჩვენი ფართო და ყოვლისმომცველი სიყვარულის ნიშანი. ამაღამ, აქ ჩვენი ყოფნისა და ლოცვების ჭეშმარიტება იგივეა, რაც მსოფლიო პატრიარქის ბართლომეს ხედვა, რომელიც მან წარმოთქვა რამდენიმე წლის წინ. ეს არის ჩვენი რწმენა და ამავე დროს იმედი, რომ ქრისტიანობა შეიძლება განიხილებოდეს როგორც სიყვარულისა და დიალოგის რელიგია. სახარებისეული ხედვები არის ის, რასაც ესწრაფვის, რომ განახორციელოს და მხარი დაუჭიროს თანამედროვე სამყაროში. მართლმადიდებელმა ეკლესიამ მეუფესობას საქციელი ყოვლად აღმაშფოთებელია. ჯერ ერთი ის მონაწილეობას ღებულობდა პროტესტანტულ ტაძარში ჩატარებულ მსახურებაში, ანუ ეკუმენისტურ მსახურებაში. მეორე ის, რომ მან თავის მონაწილეობით იქადაგა LGBT მიმღებლობა, არ შერცხვა და შევიდა ტაძარში, რომლის თავზეც LGBT დროშა ფრიალებს, ხოლო ტაძრის თემებისთვის მისაღებია მკრეხელური LGBT ჯვარი. უფალო, შეგვიწყალე. Man ugalata Kristes, tsminda tserils, tsminda mamebs, ruis urbnisis zeglis tseras, chvens kartul traditsiebsa da paseulobebs. Aseti episkoposi samartsxvinoa rogorts eklesiistvis, ise mteli kartuliaristvis. Misi datoveba eklesiis tsiaxshi, eklesiis mkhridan im neltpilobis gamovlineba ikneba, romelits ases zaks upals. Meupe sabas sva samartsxvinos aktsielebze, agar gavagrzelebt sitqvas. Ekhla ჩვენ იმ დღეს განახეთ კადრები, ეს კაცი როგორ ემზადება. იქ არის სამოყვარულო ლიგა ფეხბურთში და სხვათაშორის საუკეთესო ფორვარდი ყოფილა, როგორც გავიგე ხო და ეხლა მოვიდა ასევე გადმოგვცეს ქართველმა ემიგრანტებმა იქ ამერიკაში. ესე იგი, ეს კაცი თავისი სამოსით მეგობრებო არის ესეთი რაღაცა ექსტრემალური გარკვეული აი რაღაცა შეჯიბრებები არის, სათამაშოები არის და იქიდან უნდა ჩაჯდები და აგაგდებს მაღლა და ეხლა მე ვერ გადმოგცემთ იმას და ეს კაცი ვერ გავიგე LGBT გარკვეულებაში მონაწილეობს, ფეხბურთს თამაშობს და ეხლა აგერ ამისაც ყოფილა დაკავებული კაცო, აი გავგიჟდი კაცო.
Ehla icit rasia sakme katso. Ghmerto gagimarjos rogorc kina gaerteb. Magas merchivna suprazem dariqavi da drogetarebina da ghvino gesva mara. Jo khalki uqurebs. Ehla es informatsiebi chven Amerikashi martla ik agentura ki arako. Mrevli gvatsodebs ik am informatsiebs. Ehla me bolos ar minda iseti kadrebi ar momatsodon. Imas pikrob a es Saakashvili doktor Dotishta ro iqo masajebze ai Magdagvari agar iqos imas agar vambob magas da. Ეს ახლა განკითხვა კი არ არის. ეს არის მხილება ჩემო მეგობრებო. ჩვენ გვინდა გადავარჩინოთ ჩვენი ამერიკაში მყოფი უამრავი ათასობით ადამიანის სულები. ისედაც ეს არის სოდომ გომორი ამერიკის შეერთებული შტატებში. ცოდო არ არის კაცო ეს ამერიკელები და ამერიკელები ცოდო რაშიაში ეგეთო ქართველები არ არიან ცოდო. და ამიტომაც ვაჩვენებთ რა ვქნა დავმალოთ. ციხის კადრებია რო არ ენახა საქართველოს მოსახლეობას ვერ დაიჯერებდა რომ სააკაშვილი რა არის. ამიტომ ვაჩვენებთ ეხლა მე ღმერთო მაპატი ეხლა არავის არ მინდა ეხლა მე ყოველთვის ვერიდები სასულიერო პირების რაღაცა რო გადაბრუნებული თქვა მაგრამ კაცი ვერ გავიგე ელბები მე ქვეყნის მტერს არ ვაპატიებ კაცი რომელიც ეხლა ჩვენმა დედა ეკლესიამ გამოყატა პოზიცია რომ ელბეგეტე გარყილება არათუ იმაში ღია სივრცეშიო დახურულშიც არ უნდა იყოს ეს კაცი კაცო ელბეგეტე გარყილებაში მონაწილეობდა პლუს სხვადასხვა რაღაცა სექტის ეკლესიებთან იყო. მე რადგა ფეხბურთს თამაშობ ჩემპიონატს, აქით აქ ექსტრემალური სპორტით არის დაკავებული და მე უფეო როდის იცრი თქვენ მრევლისთვის მაინტერესებს და ეს ხაერში აფენამ კიდე გამახსენდა ცნობილი ქართული სპექტაკლი ჭიჭრაკა და ეხლა ჭი მაშინაც უდოდა ხაერში აფენა მაგრამ ვერ ფინდებოდი და მამა იქნება ჭიჭრაკას მაინც დაესწრო და იქნება მაგით დაიკმაყოფილო თქვენი აი ეს ნებები დაი, გადაღარ. მაგრამ ბოში და ხელი არ გადაგიდე. აბა წავი. გავედა მიში. სიმღერა უნდა. სიმღერა უნდა მეცახავ, აი. მოგოსოში ამ ფრინემ ვაი. დაი, ამ ფრინემ ვაი. ვაი. იი. იი. ჰა. იმი არა, იმი არა. დაი. დაი. აი მაქედა მიხარი. ვაი. მე უფრო აფრინებს უკვე ცაში და ჭინჭრაქას მსგავსად მაღლა ცაში ფრინავს და დაეშვით დედამიწაზე იმისი არ იყოს შერეკილები დაეშვით დედამიწაზე რა უნდა ადამიანს ზეცაში ეხლა მე არ ვიცი ხა მთელი ქართული ფილმების იმას ვერ მოგას ვერ უჩვენებთ ეხლა ჩვენ რეტრო რეტკა და ეხლა ატრაქციონები თუ გინდა ცოტა დაბლა მაიც მეშინია მე უფეო იქ რამე არ იტკინო და არ ჩამოვარდე დაბლა ცოტათი ექსტრემალურებს თავი დაანებეთ ეხა ერთი რამე არის მე მინდა საბაო კაცო ბრევლი არის დაბკოლებაში ხალხი ელოდებოდა ეპისკოპოსს რომ გადაერჩინათ აი იმ დიდი გამოწვევებისგან იმიტომ რომ შესაძლოა ყველგან არის ცუნება ყველგან არის ეს ჯოჯოხეთი ამერიკაში ეკლესია უნდა იყოს ის ერთადერთი დვრიტა ის ერთადერთი სულიერების საზრდო რომელიც გადაარჩენს ადამიანებს აი ამ გაღწილებისაგან და რაზღებულებენ ჩამოვიდა ეს კაცი ფეხბურთს თამაშობს ატრაქციონებზე ჯდება იქ ელბეგეტე გარყილებაში მონაწილეო რა არის ახლა მე მოდი შე ეს ხალხი მეწოდება ეს ქართველები მეწოდება კიდე ნაცემი იყვნენ და კიდე არანაცემი გამოიწვიეთ ეს ადამიანი და გაუშვათ და ითამაშოს ეს ფეხბურთი კაცო ახლა რა ვიცი ამ ყარაცხელიას არ უნდა ნაკრებში თამაშდა ეს შეუშვათ ბოლო და ამარი თამაშოს ახლა ნაკრებში და რა ვიცი რა გინდა ჩამოყალიბდით მე უფეო თუ ფეხბურთი კიდათ ფეხბურთზე იარეთ თუ ატრაქციონებზე კიდათ ატრაქციონებს მიხედეთ თუ აფრენა კიდათ აგერ იმაში რა ქვია რაღაცა თვითმინავისზე დასაქმდები და ბოლო ყველაფერი კიდათ ეკლესიის გარდა რა უბედურება ესა უკვე აღმაშფოთებელია რა არ ვიცი აი სასწაული არის